Картули отснабис мажоритари депутатобис кандидати Сололакис мосахлеобис проблемеби даинтересте адголобривебс ყველაზე მეტად канализациისა და аварიული სახლების პრობლემა აწუხებთ. Შოთა ხაბარელმა მოსახლეობას კოალიციის პრიორიტეტები გააცნო და აღნიშნა რომ გამარჯვების შემთხვევაში სამედიცინო დაზღვევა ყველა მოქალაქისთვის იქნება ხელმისაწვდომი. Пенсия კი საარჩევნო მინიმუმზე არანაკლები იქნება. Ხაბარელი მოსახლეობას კომუნალური გადასახადების შემცირებასა და საკუთრების უფლებათა დაცვასაც დაპირდა. Ძალიან დიდი პრობლემები აქვს. Სავალო მდგომარეობაშია შენობა ნაგებობები. Გაუსაძლის მდგომარეობაში ცხოვრობს ადამიანები სინესტეში პადლებში. Ეს პრობლემა კანალიზაციის პრობლემა აქვს ამ ხალხს. Და რა თქმა უნდა ჩვენ გავაცნობთ იმ აუცილებელ პრიორიტეტებს, რომელიც შემუშავა ქართულმა უცნებამ. Ხო და გავაცნობთ ხალხს და ვფიქრობ რომ მოლოდინში არიან ცვლილებისთვის ეს ადამიანები.